გიყვარდეს ქალაქი, რომელსაც შენი ცხოვრება, შენი მოგონებები, შენი და შენი ოჯახის მომავალი უკავშირდება ბუნებრივია. მაგრამ, როდესაც ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანები შენ განდობენ მის აწმყოსა და მომავალს, ეს სულ სხვა პასუხისმგებლობაა. თბილისს აქვს თავისი უნიკალური სული, კოლორიტი, ფერები, ფორმები, ხმები, თბილისური ისტორიები და რაც მთავარია, მას ჰყავს ყველასგან გამორჩეული ადამიანები. იყო თბილისის მერი, არ არის იორი. მით უმეტეს, როდესაც თავიდანვე რთული გზით სიარულს და დაბრკოლებების გადალახვას ამჯობინა, არ გეშინია თამამი იდეების და გადაწყვეტილებების. ქალაქი და ადამიანები, რომელზე ზრუნვის პატივიც მერგო, მხოლოდ საუკეთესოს იმსახურებენ. მინდა ჩვენი შვილები ჯანსაღ გარემოში ცხოვრობენ, ისეირნონ ფეხით მეგობრებთან, ოჯახთან ერთად, ითამაშონ მოედნებზე, წამოწმენ ბალახზე და წაიკითხონ წიგნი, ან მოუსმინონ მუსიკას თბილისის პარკებში, სიამაყით დაპატიჟონ უცხოელი მეგობრები ამ განუმეორებელ ქალაქში. როდესაც პირველად ვიყრიდი კენჩ თბილისის მერად, ქონდა ხედვა და სურვილი, სიცოცხლით სავსე ქალაქი შემეკნა, ჩამომეტანა ყველაფერი საუკეთესო, რაც სხვა ქალაქებში მქონდა ნანახი და ამავე დროს შემენარჩუნებინა ამ ქალაქის განუმეორებელი კოლორიტი. დღეს, 4 წლის შემდეგ, მე უკეთ ვიცი რა სჭირდება თბილისს სხვა, იმისთვის რომ მეტი სიცოცხლე შეეხოს მის ყველა უბანს, ყველა თბილისელს და ქალაქის ყველა სტუმარს. კიდევ უფრო მეტი სიცოცხლე ყველა უბანში. ეს არის ჩემი გულწრფელი დაპირება თბილისს და თბილისელებს.